დილიკაურის სათემო ცენტრი, მნიშვნელოვანი ინიციატივა თემის მოსახლეობის ცხოვრების გაუმჯობესების, ადგილობრივი პრობლემების ადვოკატირების, კონკრეტული მიზნობრივი ჯგუფების განვითარება გაძლიერებისა და მათი შესაძლებლობების არეალის გაფართოებისთვის. ორწლიანი აქტიური მუშაობის შემდეგ ცენტრი ოფიციალურად გაიხსნა. ორგანიზატორების თქმით, ეს იქნება შეკრების ადგილი სოფელში, რომლის სივრცეშიც შესაძლებელი გახდება პრიორიტეტულ საკითხებზე მსჯელობა და არაერთი სხვადასხვა ტიპის აქტივობის განხორციელება. ცენტრში ადგილობრივი თემის განვითარების საჭირო თანამშრომლობისთვის მზაობას გამოთქვამენ. ჩვენ უყოფებით სოფელ დილიკაურში, დილიკაურის სათემო ცენტრის გახსნაზე. გასული ორი წლის განმავლობაში მეგობრებთან ერთად აქტიურად მუშაობდით აღნიშნული სივრცის შექმნაზე, რომელიც ემსახურება ახალი შესაძლებლობების გაჩენას ადგილობრივი მოსახლეობისთვის. საომავლოთ, ჩვენ ცენტრს ექნება სოციალური ფუნქცია, ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანი, ეს არის უფასო საგანმანათლებლო სერვისის შეთავაზება, როგორც ახალგაზრდებისთვის, ასევე სოფლად ცხოვრები მოსახლეობისთვის. გვექნება მრავალფეროვანი სასწავლო კურსები, ისევე როგორც ინოვაციური და თანამედროვე პროფესიების, ისე ტრადიციული საქმიანობების, მაგალითად თიხაზე მუშაობა, ქსოვა და ასე შემდეგ. რადგან გვინდა, რომ ასე ვთქვათ, გავაერთიანოთ ის ახალი და ძველი ცოდნა და გავაჩინოთ შესაძლებლობა იმის, რომ ადგილობრივმა ახალგაზრდებმა შეძლონ ერთის მხრივ სკოლის გარეთ იპოვონ ადგილი, სადაც შეუძლიათ განვითარება და ასევე გამოიყენონ ის პრაქტიკაში მიღებული უნარჩვევები შემდგომ პროფესიული განვითარებისთვის. ძალიან სასიამოვნოა, როცა ერთ სივრცეში იყრიან თავს ახალგაზრდები და ცვლიან აზრებს, უზიარებენ ერთმანეთს იდეებს. და კიდე ბოლოს იმას ვიტყვი, რომ მიგრაციას შეუცვლის ხელს, უფრო მეტ ახალგაზრდას მოუნდება, რომ დარჩეს თავის სოფელში და ასე ვთქვათ, თავისი სოფელი განავითაროს და სიცოცხლეს შემატოს უფრო თავის სოფელს. ჩვენთვის დილიკაურელი ახალგაზრდებისთვის ამ სივრცეს ძალიან დიდი მნიშვნელობა გვაქვს, რადგანაც ცნობა გვექნება ისეთ სერვისებზე და აქტივობებზე, რომლებიც აქამდე არ ქონდა.